მოწვიოცნების დელეგატები 22 საარჩევნო ოლქში. პირდაპირი ჩართვა რამდენიმე წუთში. აგვისტოს ომი და სამართლებრივი პროცესები ნაცმოძრაობა თავს იმართლებს. გამარჯობა, თქვენ უყურებთ ქრონიკას 14 საათზე, მე ქეთი ლაცაბიძე ვარ. ქართულმა ოცნებამ 22 საარჩევნო ოლქში დელეგატები უკვე დაასახელა. ყველა მათგანი მართველი პარტიის პროპორციულ სიაში გამსვლელ ადგილზე იქნება. უახლოეს მომავალში გახდება ცნობილი თბილისის 8 დელეგატის ვინაობაც. ისინი კონკრეტულ საარჩევნო ოლქებში კამპანიის წარმოებასა და არჩევნების შემდეგ პარლამენტში ამომრჩევლის ინტერესების დაცვაზე იღებენ პასუხისმგებლობას. სოფო ბერიძე გვერდდება პირდაპირ ეთერში. სოფო, გისმენთ. მართული პარტიის მიერ წარდგენილი დელეგატებიდან სულ ცოტა ხნის წინ რამდენიმე მათგანს ვესაუბრეთ. ერთ-ერთი მაგალითად გახლავთ ყველასთვის ცნობილი და საყვარელი მომღერალი არჩილ ბერიძე, რომელიც ბათუმის დელეგატი იქნება. მის პოლიტიკური აქტიურობა საზოგადოებას ჯერ კიდევ 2007 წლიდან ახსოვს. იყო წლები, როდესაც გარკვეული მიზეზების გამო მას მოუწია კიდეც საკუთარი ქალაქის დატოვება, თუმცა ახლა მისი მთავარი მიზანი გახლავთ, რომ საკანონმდებლო განაში სწორედ ბათუმელების ხმას წარმოადგენდეს. ასევე ჩვენ ვესაუბრეთ დათო კოდუასაც, ის ზუგდიდის დელეგატი იქნება. ზუგდიდი, იცით, რომ მეტნაკლებად რთული რეგიონი არის სწორედ ამ წლების განმავლობაში, თუმცა მას არა ერთი მიზანი და პროექტი აქვს იმისთვის, რომ ზუგდიდი კიდევ უფრო მეტად განვითარდეს. ჯამში შეიძლება ვთქვათ, რომ დელეგატების საერთო მიზანი გახლავთ ის, რომ ქვეყნის წინაშე დღეს არსებულ გამოწვევებში საკუთარი წვლილი შეიტანონ. ანუ აღსანიშნავია ისიც, რომ ყველა დელეგატი, რომელიც გუშინ წარადგინა მართველმა პარტიამ, ასეთი არის 22-ვე მათგანი მართველი პარტიის გამსვლელ სიაში იქნება წარმოდგენილი. ბათუმელებს კარგად ახსოვთ, ჩემი გულწრფელი პროტესტი 2007 წელს 7 ნოემბრის უსამართლობასთან დაკავშირებით, როდესაც მაშინ ჩემს ბათუმელ სტუდენტებთან ერთად გამოხატე და რაღაცა პირველი ნაბიჯები იყო ჩემი აი თითქოს ამ პოლიტიკურ ცხოვრებაში. და რატომ ეხლა? იმიტომ რომ ეხლა მომეცა ამის შანსი, რომ იმ დროს, როდესაც ჩვენი ქვეყნის წინაშე არის რაღაც განსაკუთრებული გლობალური გამოწვევები მშვიდობასთან, ტრადიციასთან იმართებაში, მინდა რომ რაღაც ჩემი წვლილი შევიტანო და საქართველოს პარლამენტში ვიყო ჩემი სამყარელი ქალაქის, ისე ვთქვათ, ხმა. 2007 წლიდან ჩემი სტუდენტობის პერიოდიდან მქონდა განცდა, რომ იყო ქვეყანაში გამეფებული რეჟიმი, ასევე მქონდა პროტესტი და უკვე 2011 წლიდან მივიღე გადაწყვეტილება ჩემს გუნდთან ერთად, ქართულ ოცნებასთან ერთად ყოფილიყავი რეგიონში სხვადასხვა პოზიციაზე და განმეხორციელებინა სხვადასხვა მნიშვნელოვანი პროექტები. ეს პროექტები მოიცავდა როგორც სოციალურ, ასევე ინფრასტრუქტურულ პროექტებს. აქედან გამომდინარე ვიცნობ ჩემი ქალაქის, ჩემი ზუგდიდელების ხასიათს, მათ საჭიროებებს და როდესაც მომცა შესაძლებლობა ჩემმა გუნდმა, რომ ჩემი ზუგდიდელების ხმა ყოფილიყავი საქართველოს პარლამენტში, მიიღე გადაწყვეტილება და ვაპირებ აქტიურად მიიღო და გავაგზელო ის კურსი, რაც აწყებული მქონდა ჩემს გუნდთან ერთად 2012 წლიდან. და ასევე აქცენტი მინდა გავაკეთო დიდ პროექტებზე, როგორიც არის ანაკლიის სპორტი, სხვა საკვანძო პროექტები, ლოჯისტიკური პროექტები, რომელიც ჩემი ქალაქისთვის იქნება რეგიონული მნიშვნელობის. მაქვს პატივი კვლავ წარმოვადგინო ფოთი ხობიდეს ენაკი საქართველოს პარლამენტში დელეგატის რანგში. პირადად ჩემთვის ეს არის დიდი გამოწვევა და პასუხისმგებლობა გავაგრძელო საქმე, რომელიც მე და ირაკლი წლების წინ ერთად წამოვიწყეთ. ჩვენი მაჟორიტარობის პერიოდში ფოთში, ხობში და სენაკში განვითარება თანაბრად შეეხო ინფრასტრუქტურას, რეკრეაციას, სოფლის მეურნეობას, სპორტულ გამოჯანსაღებელ დაწესებულებებს, სკოლებსა და ბაღებს, ჯანდაცვასა და სხვა სოციალურ მიმართულებებს. მე მქონდა შესაძლებლობა ერთი წელი გამეგრძელებინა ირაკლის წამოწყებული ბევრი სასიკეთო საქმე და ამასთანავე შევძელი ჩვენი საერთო სურვილის სისრულეში მომეყვანა, რაც ქალაქ ფოთისთვის ადგილობრივი საკონტეინერო მოსაკრებლის დაწესებას გულისხმობს, რომელიც ღრმად ვარ დარწმუნებული ბევრი მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელების სათავე იქნება.
იცით რომ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების სრულად პროპორციული სისტემით ჩატარდება. დღეს მართლ პარტიას კიდევ ერთხელ მოუწია განმარტება, რატომ არის დელეგატის ინსტიტუტი მნიშვნელოვანი. ქართულ ოცნებას დელეგატები 30-ვე საარჩევნო ოლქში ეყოლება. შესაბამისად მართველი პარტია დარწმუნებული გახლავთ, რომ არჩევნების შემდეგ ყველა ქალაქს და ყველა რეგიონს საკუთარი წარმომადგენელი სწორედ ქართული ოცნებიდან ეყოლება მომდევნო მოწვევის პარლამენტში. ოპოზიცია კი ახლა ცდილობს, რომ რაიმე ფორმით სამართლებრივი ხარვეზი მოუძებნოს ამ გადაწყვეტილებას. მეტიც, ისინი ამბობენ, რომ კონსტიტუციასთან შეუთავსებელი არის ეს გადაწყვეტილება, მაშინ როცა სწორედ საარჩევნო კანონმდებლობით იყო შემოღებული დელეგატის ინსტიტუტი, იმ საარჩევნო კანონმდებლობით, რომლის განხილვაშიც ოპოზიციის უმრავლესობას მონაწილეობა საერთოდაც არ მიუღია. კონსტიტუციაში დაფიქსირებულია, რომ საქართველოს პარლამენტი ირჩევა საყოველთაო პირდაპირი წესით პროპორციული პარტიული სიის მიერ და პარტიული სიის შედგენის მეთოდით და არა რაღაცა კვაზი აბსოლუტურად გაუგებარი არალეგიტიმური და აბსოლუტურად არასწორი ეგრეთ წოდებული დელეგატების მეშვეობით, რომლებიც არიან, ასე ვთქვათ, გადმონაშთი ან პროპორციული სისტემის საწინააღმდეგოთ, ან მაჟორიტარული სისტემისა. რასაც ეგენი აკეთებენ, აკეთებენ რომ რა ვიცი, აი ხალხი ერთი ქუჩაში დავიდეს, აბა ხალხს დაელაპარაკოს, ვინც მაგათმა დაასახელეს ვინმე, აი როგორც ჩვენ დავდივართ ხოლმე ქუჩაში, უბრალოდ გაიარო, ვერც ერთი ვერ დადის ქუჩაში, იმიტომ რომ ეგენი არიან ამ ქვეყნის ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ მოძრავი ადამიანები. როგორ უნდა მოატყო ამომრჩეველი მეუბნებით, რომ პროპორციული არჩევნებია ეს გადაწყვეტილება, ჩვენ ვიღეთ ელექტრონული არჩევნები, ეს გადაწყვეტილება ჩვენ ვიღეთ. ადამიანები ჩვენ დავასახელეთ იმ ნიშნით, რომლითაც მაჟორიტარი დეპუტატები ხასიათდებოდნენ. მაჟორიტარული სისტემის გაუქმებას თან ახლავს მცირე ხარვეზები, როგორიც არის მაგალითად ადგილობრივი მოსახლეობის ხმის ასახვა პარლამენტში. შესაბამისად მნიშვნელოვანი იყო, რომ საკანონმდებლო ცვლილებები გახორციელებულიყო შესაბამის საკანონმდებლო აქტებში და ადგილობრივ მოსახლეობას შესაძლებლობა ჰქონდა, რომ ხმა მიეწვინა პარლამენტამდე და ეს კავშირი პარლამენტსა და მოსახლეობას შორის არ დაკარგულიყო. სწორედ ამისთვის არიან დელეგატები. 22 დელეგატი მართლმა პარტიამ გუშინ დაასახელა. დაანონსებულია, რომ თბილისის კანდიდატები უახლოეს პერიოდში გახდება ცნობილი. ქართული ოცნება დარწმუნებული გახლავთ, რომ არჩევნების შემდეგ ყველა ქალაქს საკუთარი წარმომადგენელი საკანონმდებლო ორგანოში დელეგატების სახით სწორედ მართველი პარტიის რიგებიდან ეყოლება. მადლობა სოფო. ქრონიკის პირდაპირ ეთერში სოფო ბერიძე საუბრობდა. სწორედ დელეგატების საქმიანობის მნიშვნელობაზე ისაუბრა პარლამენტის თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილის განცხადებით. საერთაშორისო ორგანიზაციებთან თანამშრომლობით პარლამენტმა გადაწყვიტა, რომ ყველა პარტიას ქონოდა საშუალება პარტიული სიიდან გამოყოფილი პირები პასუხისმგებელნი ყოფილიყვნენ სხვადასხვა რეგიონზე. ყველა ამ ოლქში დავასახელებთ ჩვენს დელეგატს იმისთვის, რომ მომავალ პარლამენტში ყველა რეგიონს, როგორც აქამდე, ჰქონდეს გარკვეული განცდა, რომ პარლამენტში არის ადამიანი, რომელიც უშუალოდ, ასე ვთქვათ, მისი საკონტაქტო პირია და ზრუნავს ამ რეგიონზე. აქედან გამომდინარე ფიქრობ, რომ გარკვეულწილად მართალია სრულად ვერ შევძლებთ ამ დანაკლისის შევსებას, მაგრამ გარკვეულწილად ცდელობა არის ეს, რომ ხიდი პარლამენტსა და რეგიონებს შორის კვლავ შენარჩუნდეს. ნაციონალური მოძრაობა თავს იმართლებს ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები ევროსაბჭოს რეზოლუციის მხარდაჭერას და ტალიავინის დასკვნაზე დათანხმებას განმარტავენ. აგვისტოს ომთან დაკავშირებით საჯარო სამართლებრივი პროცესის დაწყების თემაზე ნინო არღულიანი მუშაობს და ის პირდაპირ ეთერში გვიერთდება. ნინო, გისმენთ. აგვისტოს ომთან დაკავშირებით თავის სამართლებლად ნაციონალურმა მოძრაობამ დღეს სცენაზე გიორგი ბარამიძე გამოიყვანა, თუმცა პოლიტიკაში გამოცდილმა ბარამიძემაც კი დავალებას თავი ვერ გაართვა. გიორგი ბარამიძე დღეს ჯიუტად იმეორებდა, რომ ევროპის საპარლამენტო რეზოლუციას მხარი ნაციონალურმა მოძრაობამ იმიტომ დაუჭირა, რომ ამ დოკუმენტში პირველად იყო ნახსენები რუსული ოკუპაცია, თუმცა როგორც ჩანს დღეს ის კითხვებისთვის მზად არ იყო. როგორც კი ჩვენ მას კი
გაკითხეთ, რა წერია დოკუმენტში ქართულ ჯარისკაცებთან დაკავშირებით, რომელსაც მათ მხარი დაუჭირეს, ბარამიძეს პასუხი არ ჰქონდა და ჯიუტად მხოლოდ რუსულ ოკუპაციაზე საუბრობდა. არ ვიცი, ვისთვის არის სადავო ის, რომ რუსეთმა საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია მოახდინა, თუმცა სადავო ხდება ის, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ მხარი დაუჭირა დოკუმენტს, სადაც საუბარია, რომ ქართულმა ჯარისკაცებმა სავარაუდოდ აგვისტოს ომის დროს ომის დანაშაული ჩაიდინეს. პირველად გაიჟღერა ოკუპაცია რუსეთის მიერ, რადგანაც პირველად გაიჟღერა ის, რომ რუსეთმა უნდა გაიყვანოს საქართველოს ტერიტორია და ამიტომ დაუჭირა მხარი საქართველომ და არ დაუჭირა მხარი რუსეთმა. ქართველ ჯარისკაცებს არ ადანაშაულებდა, ადანაშაულებდა რუსეთს, რომ აშენია ქართველ ჯარისკაცებზე დოკუმენტში ახსოვს დასნებულივა. წერია, რომ რუსეთი არის ოკუპანტი, ეს არის მთავარი. ის, რომ რუსეთი ოკუპანტია, ეს მაშინაც და დღესაც დამდგარი ფაქტია და ეს ქართულმა ოცნებამ ჰააგასა და სტრასბურგში კიდევ ერთხელ დაადასტურა. ამას მართველი გუნდის წევრები ამბობენ, რომლებსაც ნაციონალური მოძრაობის თავის მართლება არ აკვირვებთ, რადგან ისინი ამცხადებენ, რომ მაშინ, როდესაც ისინი გრძნობენ, რომ სამართლებრივი პასუხისმგებლობა მოუწევთ აგვისტოში ჩადენილ დანაშაულთან დაკავშირებით, ქართული ოცნება ამბობს, რომ პოლიტიკაში შეშინებული პოლიტიკოსმა შესაძლოა ყველაფერი თქვას. მართველი გუნდი კიდევ ერთხელ ამბობს, რომ აგვისტოს ომის დროს ადგილი ჰქონდა ღალატს იმასთან დაკავშირებით, რომ ნაციონალური მოძრაობა შეუერთდა იმ დოკუმენტებს, სადაც ომის დაწყებაში საქართველო, ომის დანაშაულში კი ჯარისკაცები იყვნენ დადანაშაულებულები. პირატობა არ გამოიყვანა ხალხი იმ ზორიდან, სადაც ათეულობით ადამიანი შემდეგ საომარ მოქმედებს შეეწირა. რატომ გვიმტკიცებდა 8 აგვისტოს ჩათვლით, რომ რუსებს არ აინტერესებს ცხინვალის რეგიონი და 12 საათისთვის იქნა დაახლოებით მხოლოდ ეს აღიარებული. ამ თემებთან დაკავშირებით ხელი მოაწერეს დოკუმენტს, სადაც პირდაპირ ბრალი დასდეს ქართულ არმიას ამ დანაშაულში. და რამ განაპირობა ეს მოღალატეობრივი ნაბიჯი? ამ თემაზეა ლაპარაკი. მათ რა განცხადებებიც არ უნდა გააკეთონ, რაც არ უნდა მოიშველიან, რომ მაგალითად თითქოს ოკუპანტი ახსენები იყო 1623 რეზოლუციაში და ამიტომ დაუჭირეს მხარი ამ რეზოლუციას, არ უნდა დაგვაუსწყოს, რომ ამ რეზოლუციაში მითითებული იყო პირდაპირ 2008 წლის 7 აგვისტოს ქართულმა სამხედროებმა განახორციელეს პირველი შეტევა და რუსეთის ქმედებები იყო ამის საპასუხო. ასევე ამავე რეზოლუციაში კონკრეტულად მე-11 პუნქტში მითითებული იყო, რომ გამოსაძიებელი არის ქართული სამხედროები ომის დანაშაულები და აი ამ რეზოლუციას დაუჭირეს მათ მხარი და სწორედ აქ არის მათი ღალატი. პირველი ხელისუფლებათა შორისო დავა არჩევნების შემდეგ დაიწყება, როგორც ეს ქართულ ოცნებას უკვე დაანონსებული აქვს და როგორც ასევე ცნობილია, აქ ამ საქმეში მოსარჩელე სწორედ ქართული ოცნება, მოპასუხე კი ნაციონალური მოძრაობა იქნება. მადლობა ნინო, ვუსმენდით ნინო არღვლიანს. ნაციონალური მოძრაობის ერთი განცხადებით ეგრეთ წოდებული დემოკრატიული ფესტივალის რეალური მისია გამოაშკარავდა. რადიკალებს აღიარება მოუხდა, მოუწიათ, რომ დანიის ფინანსური სახსრებით და NGO-ს ორგანიზებით ჩატარებული ღონისძიება ოპოზიციის მიზნებს და არჩევნებს ემსახურება. მეგინ არსავიძე მუშაობს თემაზე და პირდაპირ ეთერში გაგვაცნობს პოლიტიკურ შეფასებებს. მეგი გისმენთ. ნაციონალური მოძრაობიდან ლაშა ბაქრაძე აღიარა, რომ დემოკრატიის ფესტივალი საპარლამენტო არჩევნებს უკავშირდებოდა. ის ამბობს, რომ ფესტივალის ჩატარებაში ხელი ეშლება თამაში ხელისუფლებას, ადანაშაულებს და აცხადებს, რომ ეს ყველაფერი სამართლიანი არჩევნების ჩატარებას ეწინააღმდეგება. როგორც ირკვევა ბაქრაძის ამ აღიარების შემდეგ, ნაციონალურ მოძრაობას მოკავშირეებთან არ შეუთანხმებია ეგრეთ წოდებული მესიჯ ბოქსი და დილიდან ერთმანეთის საწინააღმდეგო განცხადებებს ვისმენთ. ნაწილი ისევ ამტკიცებს, რომ დანიის დაფინანსებული ფესტივალი წინასაარჩევნო პროცესს არ ეხებოდა, მეორე ნაწილი კი დეტალურად გვიხსნის, როგორ აცნობდნენ ღონისძიების ფარგლებში პროგრამას ამ მრჩეველს. საარჩევნო კამპანია იურიდიულად დაწყებული არ არის, არასწორი არის ამ რეჟიმის წარმომადგენლების მხრიდან ჩვენი მეგობრების დადანაშაულება, რომ ისინი რაღაცაში ერევიან. ისინი რასაც აკეთებენ, ეს არის ქართული დემოკრატიის ხელშეწყობა. დემოკრატია არჩევნებთან შუაშია, ეს ერთი. როცა ხელისუფლებას ეშინია, ის ცდილობს, რომ როგორც კერძო, ასევე საჯარო სივრცეები დახუროს დემოკრატიული ფესტივალის ხალხთან შეხვედრისთვის. ვერ მოსულიყვნენ თვითონაც, რა პრობლემაა? თვითონაც შეხვედროდნენ ამორჩევებს. ყველა პარტიას შეეძლო შეხვედროდა საქართველოს მოქალაქეებს, მათ შორის საკუთარ ამორჩევებს.
გაიცნონ მათთვის თავისი პროგრამა, თავისი ხედვები. ვიდრე ნაციონალური მოძრაობა გზავნილებს ვერათანხმებს, სახელისუფლებო გუნდში აცხადებენ, რომ კიდევ ერთხელ დადასტურდა ის, რაზეც ქართული ოცნება საუბრობდა. ასევე ხაზს უსვამენ იმას, რომ დემოკრატიის ფესტივალის სახელით ჩატარებულ ღონისძიებაზე იყო ბანერები მიხელ სააკაშვილის გამოსახულებით. როდესაც ატარებ დემოკრატიის ფესტივალს და ამ ფესტივალის მთავარ პორტრეტად გამოგაქ ადამიან, გამოგყავს ადამიანი, რომელიც არათუ დემოკრატიას ემსახურებოდა, არამედ სადიზმის ის ხარესხი აჩვენა, რომელიც არ ახასიათებს ყველაზე ჩამორჩენილ ქვეყნებსაც კი ისტორიის მანძილზე. წამებით ადამიანს რო მოკლავ და ეს ჩვეულებრივი ამბავია შენ მართველობაში, როგორ შეიძლება იყოს დემოკრატიის ფესტივალის მთავარი ლოზუნგი? სწორედაც ეს არის წინასაარჩევნო აგიტაცია და წინასაარჩევნო ღონისძიება. სასაცილოა სატირალი რო არ იყოს ორგანიზატორების განცხადება, რასაც ამდენი ხნის განმავლობაში ქართული ოცნება მათ ვამხელდით, რომ ისინი პოლიტიკურ წინასაარჩევნო კამპანიაში არიან ჩართულები და პოლიტიკური აქტივობისთვის იყენებენ უცხოურ დაფინანსებას, მათ პირდაპირ მნიშვნელობის აღიარეს, რომ ისინი იყვნენ ჩართულები წინასაარჩევნო კამპანიაში და ამისთვის იყენებენ ამ თანხებს. ქრონიკა არაერთხელ დაუკავშირდა დანიის საელჩოს კონკრეტული კითხვებით, თუმცა პასუხი ამ დრომდე არ მიგვიღია. ჩვენ ლაშა ბაქრაძის აღიარების შემდეგაც ვცდილობთ გავიგოთ საელჩოსგან, რა მიზანს ემსახურებოდა ღონისძიება და რატომ იყო ფესტივალზე მსჯავრდებული სააკაშვილის ბანერი. მადლობა მეგი, ქრონიკის პირდაპირ ეთერში მეგი ნარსავიძე საუბრობდა. ნაცმოძრაობის სატელიტობიდან ისევ ნაცმოძრაობის დანაყოფში, ხანგრძლივი პოლიტიკური პაუზის შემდეგ პოლიტიკურ ველზე დავით გამყრელიძე გამოჩნდა. გამყრელიძეს ლელოს საარჩევნო შტაბი ჩააბარეს. გამყრელიძის პოლიტიკურ წარსულს გიორგი აბაზაძემ გადაავლო თვალი. გიორგი, პირდაპირ ეთერში გვიერთდება. დავით გამყრელიძის პოლიტიკური წარსული, რომ მთლიანად ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ იყო, ამას ადასტურებს კონკრეტული ფაქტები. მაგალითად, 2006 წელს იგი იყო ერთადერთი ოპოზიციიდან, რომელმაც მხარი დაუჭირა სამხრეთ ოსეთის დროებითი ადმინისტრაციის შექმნას პარლამენტში. 2008 წელს კი საპრეზიდენტო არჩევნებზე არ მოხსნა კანდიდატურა და ამით ხმები წართვა ლევან გაჩეჩილაძეს. ასევე 2011 წელს იგი დაეთანხმა სააკაშვილის მიერ მოფიქრებული სიების დამდგენი კომისიის წევრობას და 2011 წელსვე დაშალა დიდი ოპოზიციური რვიანი. ისინი, ვინც თავის დროზე სააკაშვილის რეჟიმს ებრძოდნენ, დნენ მაქვთ კითხვები და უკვირთ, რატომ დაბრუნდა პოლიტიკურად მოვაჭრე გამყრელიძე პოლიტიკურ ნაგვის ხუთში, რომელიც მათივე თქმით გამყრელიძის წარსულის მსგავსად და მისი განცხადებების მსგავსად უპერსპექტივობისთვისაა განწირული. მაგალითად, ჯონდი ბაღათურია იხსენებს 2008 წელს, როცა გამყრელიძე ზურაბიშვილთან ერთად ვაჭრობდა და ეწინააღმდეგებოდა ოპოზიციას შესულიყო საპარლამენტო არჩევნების შემდეგ პარლამენტში, თავად კი გარიგებას დებდნენ სააკაშვილის ხელისუფლებასთან. დაპირისპირება ჩემ და გამყრელიძე შორის კი არისო, იყო პარლამენტში შესვლის და არ შესვლის მომხრეთა შორის. თუმცა დათო და სალომე ძალიან აქტიურები იყვნენ და ამას რაღაცა იდეოლოგიურად წარმოაჩენდნენ, რომ პატრიოტული იყო თუ არ შევიდოდი და არაპატრიოტული იყო თუ შევიდოდი. და მე აღმოჩნდა, რომ თურმე ვაჭრობდნენ ჩვენ ზურგს უკან სააკაშვილთან, ანუ მაშინ ხელისუფლებასთან, სხვადასხვა საკითხებზე, მანდატების დამატებაზეც და შუამავალი იყო მაშინდელი ამერიკის ელჩი ჯონ ტეფტი. ხოდა ეხლა მე წინააღმდეგი კი არ ვიყავი მაგათვის მანდატების დამატების და რაც გინდათ ის ეკეთებიათ, მაგრამ ეხლა ესე წარმოჩენა, რომ თუ მაგათ მანდატებს დაუმატებდნენ და რაღაცას კიდე მერკანტილურ ინტერესებს დაუკმაყოფილებდნენ, მაშინ შესვლა პატრიოტული იყო და თუ არა და არაპატრიოტული, ეს იყო არასწორი და ამან რა თქმა უნდა გამწვავა ჩვენ შორის ურთიერთობები და გამოიწვია ის დაპირისპირება, რაც სახეზე იყო მაშინ. დარწმუნებული ვარ, ოპოზიცია ამ ნომერს ეხლაც გაემეორებს, იქნება ისტერიკა პარლამენტში არ შესვლასთან დაკავშირებით და კულისებში იქნება ვაჭრობა დაფინანსებაზე, მანდატების დამატებაზე და სხვადასხვა ბიზნესების გადანაწილებაზე და სხვა რაღაცას. ფერი ფერსა მადლი ღმერთსაო რო იტყვიან რა, მე მაგის გაკეთებული საქმე არ მახსოვს. ვარდების რევოლუციის ერთ-ერთი წინაპირობა მისი, ასე ვთქვათ, მიცუნცულება იყო მაშინ პარლამენტში, რო ეხარ მისულიყო, ეს არ მოხდებოდა, ხო? კანდიდატურის არ მოხსნა არჩევნებზე, როდესაც ნათლად მოუგო მაშინ. შეიძლება 51% არაუღია გაჩეჩილაძეს, მაგრამ სააკაშვილს მოუგო. და ყველაზე სამარცხვინო იყო, როდესაც აი ეს კომისია შედგა, რომელიც სიების დადგენა იყო ოპოზიციური პარტიები ეს სააკაშვილის დროს. ოთხმა ოპოზიციურმა პარტიამ უარი თქვა მის ხელმოწერაზე, მოაწერეს თარგამაძემ და მაგანდა. Ну ეხა მე ფიქრობ, რომ
აბსოლუტურად ნათელია რა, ვინ არის და სადაც იქ მივიდა, სადაც უნდა მისულიყო რა. მე მაგის გაკეთებული საქმე არ მახსოვს, ლოზუნგების გარდა არაფერი. Ну, რა ვიცი ახლა. Და ვინ დანარჩენები რა სჭირდებოდა, ვინ საქარია თავმოყრილი. ხა წარმოგიდგენია ელისაშვილი დოლიძე და ხაზარაძე ერთად, ახლა სადაც ისინი არიან, ერთად გამყრელიძეც იქნება ახლა რა არის ამაში გასაკვირი. წარსულში დარჩენილი და კულისებში მყოფი გამყრელიძე დღევანდელობაში ლელომ დააბრუნა და საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელობა უბოძა. მადლობა გიორგი, ვუსმენდით გიორგი აბაზაძეს. ტელეკომპანია იმედის დაკვეთით გორბისმიერ ჩატარებული საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგები მართველი გუნდისთვის კიდევ ერთი დადასტურებაა, რომ მოსახლეობა ხელისუფლების პოლიტიკის მხარდაჭერას განაგრძობს. პოლიტიკური ლიდერები ფიქრობენ, რომ მათი ოპონენტების უმეტესი ნაწილი არჩევნებში ბარიერსაც ვერ გადალახავს. რადიკალური ოპოზიცია კი მათთვის არასასურველი შედეგებიდან გამომდინარე გორბის კვლევას არ აღიარებს. ისიც თუ ვიღაცა უჭერს დაშინებიდან გამომდინარე, იქიდან გამომდინარე, რომ უჭირს და სხვა გამოსავალი არ აქვს, იმიტომ რომ ბევრს დაუნიშნეს სხვადასხვა გვარი შეღავათები. ჩვენი სანდო მონაცემებით საქართველოს მოსახლეობა 80-20-ის თანაფარდობით აპირებს, რომ ეს მოღალატური რეჟიმი საქართველოს ხელისუფლებიდან გაისტუმროს. 80 არის მთელი პროდასალური ოპოზიციური ძალები. ეს ხო ძალიან არასერიოზულია. გთხოვთ, რომ სერიოზულად იყოს. როგორ შეიძლება წარმოვიდგინოთ ის, რომ ქართველი ხალხი თავს მოატყუებინებს ამ ნაციონალურ მოძრაობას, იმით რომ რაღაც სხვადასხვა ჯგუფებად დაიყოფიან და ამით ფიქრობენ, რომ ვინმეს მოატყუებენ, რომ ხმა მიაცემინონ ნაციონალურ მოძრაობისთვის და დააბრუნებინონ ის ძალადობრივი რეჟიმი, რომელიც მათ ქონდა დამყარებული. ამიტომ ეს არის ლოგიკური შედეგი ქართველმა ხალხმა. არაერთხელ აჩვენა სიბძნე და ამ შედეგს საბოლოო ჯამში 26 ოქტომბერს მოხდა. ყველასთან მაგიდაზე, მათ შორის ოპოზიციური რადიკალური ოპოზიციის სამუშაო ოფისებში დევსის კვლევები, რომელიც ჩაატარა სოფლიოში ყველაზე მაღალი ავტორიტეტის და ნდობის მქონე ორგანიზაციებმა. სამეცნიერო დაწესებულებებმა, სოფლიო ბანკმა, საერთაშორისო სავალუტო ფონდმა. და სხვა არაერთმა ცნობილმა ატლანტიკურმა საბჭომ, სხვა არაერთმა ცნობილმა ინსტიტუტმა, რომელიც მეტყველებს იმაზე, რომ საქართველოს მაჩვენებლები ეკონომიკურ დარგში, ადამიანის უფლებების დაცვის დარგში, სამართლებრივ საკითხებთან მიმართებაში არის ძალიან წინ წაწეული 2012 წლიდან შედარებით. რასაკვირველია, აქედან გამომდინარეობს ის ციფრებიც, რომელიც გორბის კვლევაშია. არსებობს მეორე მაჩვენებელი კიდე. ვინ არის სტაბილურობის მხარეს და ვინ არის იმ დაძაბულობის და დესტაბილიზაციის მხარეს, რომელიც საქართველოს აუცილებლად მოუტანს გრევას, თუ კი გაიმარჯვებს რადიკალური ოპოზიციის ფრთა. ანუ კოლექტიური ნაცმენძროვა. მგონი არითმეტიკასთან აქვთ მათ პრობლემა და არც ფერების და არც დიაგრამების კითხვა არ იციან, იმიტომ რომ შეხედეს თავიანთ მიღებულ ხმებს და თავიანთ რეიტინგებს და მე ქართული ოცნების რეიტინგი ეგონა. რა თქმა უნდა, ეს ნახევრად ხუმრობის, მაგრამ ერთ რამე უნდა თქვათ, რომ ისინი არიან საგონებელში ჩავარდნილები, არ იციან რა გააკეთონ, რომ მოატყუონ საზოგადოება და როგორმე გადალახონ საარჩევნო ზღვარი და ყველაფერს მოიგონებენ ახლა. ყველაფერზე წავლენ, ყველა შანტაჟს თუ ცრუ კამპანიას თუ ტყუილებს იტყვიან და მერქმედებებში განახორციელებენ, მაგრამ გადაწყვეტილება ქართველი ხალხის იქნება ერთი. ქართული ოცნება დამაჯერებლად გამოიმარჯვებს კიდევ ერთხელ 26 ოქტომბრის არჩევნებში. საქართველოს გამოხატვის თავისუფლების ინდექსით მსოფლიოს 50 საუკეთესო ქვეყანას შორის დასახელდა. 11 წლიანი პროგრესით კი მსოფლიოში მეცხრე ადგილზეა. გლობალური ცვლილებების მონაცემთა ლაბორატორია ოქსფორდის უნივერსიტეტთან თანამშრომლობით გამოხატვის თავისუფლების ინდექსი 2003 გამოაქვეყნა. ინტერაქტიული ანგარიში ეფუძნება გლობალური დემოკრატიის საერთაშორისო შემფასებელი ორგანიზაცია დემოკრატიის მრავალფეროვნების გამოკვლევას, რომელიც მსოფლიოს 179 ქვეყანას აერთიანებს. შეფასების 100%-იანი სისტემით საქართველოს 84.9% მიიღო, რითაც გადაუსწრო საბერძნეთს, პოლონეთს, უნგრეთს, რუმინეთს, ბულგარეთს, ხორვატიას, სლოვენიას, კვიპროსს, მალტას, მონტენეგროს, ალბანეთს, თურქეთს, ისრაელს. ჩვენი ქვეყანა გამოხატვის თავისუფლებით მსოფლიოში 54 პოზიციაზეა. ყველა მეზობელ ქვეყანაზე საუკეთესო შედეგი აქვს და შავიზღვისპირეთში პირველ ადგილს იკავებს. 2012 წელს საქართველოს გამოხატვის თავისუფლების შეფასებით მსოფლიოში 108 ადგილზე იყო. 11 წელიწადში კი სარეიტინგო პოზიცია 62
24 ადგილით გაიუმჯობესა. არის თელი რიგი რეიტინგები, რომელიც ყველა მონაცემით საქართველოს აყენებს ყველა კანდიდატი ქვეყნის წინ და ძალიან ბევრ ევროპულ თუ სხვა ქვეყანას უსწრებს განვითარებულ დემოკრატიებს. აქედან გამომდინარე კითხვები ჩნდება იმასთან დაკავშირებით, თუ რატო შეიძლება საქართველოში შეფასდეს მდგომარეობა პოლიტიკურ დონეზე, ისე როგორც სამწუხაროდ ბოლო პერიოდში ფასდება მათ შორის ევროპარლამენტის მიერ. ხომ არ არის ეს პოლიტიკური მიკერძოება? ყველა რეიტინგი აჩვენებს, რომ საქართველო მოწინავეთა რიგებში იყო და განსაკუთრებით 11 წლის განმავლობაში მიღწეული პროგრესით არის მოწინავე ადგილებზე. უკვე მერამდენე შემთხვევა არის, როდესაც მიუკერძოებელი საერთაშორისო შეფასებები აფასებენ საქართველოს და შესაბამისად ქართული ხელისუფლების წინსვლას არაერთი მიმართულებით, იქნება ეს ეკონომიკური ზრდა, იქნება ეს კორუფციასთან ბრძოლა, მათ შორის გამოხატვის თავისუფლება, მრავალფეროვნება თუ ასე შემდეგ. ერთი რამ ცალსახად უნდა ვთქვათ, რომ 2012 წლის შემდეგ ქართული ოცნების მშვიდობიანი პოლიტიკის და თანამედროვე პოლიტიკის შედეგად ქართული ოცნების ხელმძღვანელობით ჩვენი ქვეყანა ადგას განვითარების გზას, რომელიც იქნება შეუფერხებელი. საზოგადოება ქართულმა ლადო ასათიანი სახელობის პრემია დაარსა. განმარტავენ, რომ პროექტი მიზნად ისახავს პოეტის შემოქმედების კიდევ უფრო მეტად პოპულარიზაციას. ლადო ასათიანის სახელობის პრემიის გამარჯვებულ საზოგადოება ქართული მწერალთა კავშირთან ერთად გამოავლენს. პრემია ახალგაზრდა პოეტებისთვისაა განკუთვნილი. პირველი დაჯილდოვება 27 სექტემბერს გაიმართება. ჩვენ საზოგადოებას დავპირდით, რომ ხელ შევუწყობდით დიდი პოეტის შემოქმედების პოპულარიზაციის საქმეს. მისი სახელობის პრემიის დაარსება პირველი ნაბიჯია ამ მიმართულებით. საზოგადოება ქართული მიზნად ისახავს სახელმწიფო ადგილობრივ საზოგადოებრივ და კერძო სტრუქტურებთან თანამშრომლობით ღირსეული პატივი მიაგოს გამოჩენილ მამულიშვილთა ხსოვნას. სპეციალური საგამოძიებო სამსახურის უფროსი ახალი სათავო ოფისის მშენებლობის პროცესს გაეცნო, რომელიც დავით აღმაშენებლის ხეივნის მე-12 კილომეტრზე გაიხსნება. სპეციალური საგამოძიებო სამსახური ამოქმედების შემდეგ ფუნქციონირებას სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურისგან გადაცემული იჯარით აღებულ შენობაში შეუდგა, რომელიც ვერ პასუხობს აუცილებელ მინიმალურ მოთხოვნებს. შესაბამისად, უწყებაში ამბობენ, რომ სამსახურმა შექმნისთანავე არსებული გამოწვევების საპასუხოდ ინსტიტუციური და ინფრასტრუქტურული გაძლიერება დაისახა მიზნად, რომელიც სათავო ოფისის მშენებლობის გარდა სამსახურისთვის რეგიონული ოფისების დამატებასაც მოიცავს. მთავრობის ხელშეწყობით ჩვენ წამოვიწყეთ ახალი ცენტრალური ოფისის მშენებლობა, რომელიც აქტიურად მიმდინარეობს და მის დასრულებას 2025 წლის დეკემბერში ველოდებით. მნიშვნელოვანია, რომ ახალი ოფისი სრულიად დააკმაყოფილებს საგამოძიებო სამსახურის ეფექტური ფუნქციონირებისთვის აუცილებელ მოთხოვნებს. იგი აღიჭურვება უსაფრთხოების სისტემებით, ადაპტირებული იქნება შიშმ პირებზე, მასში განთავსდება გამოკითხვის, ამოცნობის და ნივთკეცებათა შენახვის ოთახები, მათ შორის არასრულწლოვანთა სივრცეები. ეროვნულ გალერეაში ნინო ლორთქიფანიძის რეტროსპექტული გამოფენა გაიხსნა. მხატვრის შემოქმედებაში გამორჩეულად იგრძნობა არქიტექტურის სივრცული აზროვნება. მის ფერწერას ახასიათებს სივრცის ახლებური აღქმა, გეომეტრული კანონების რღვევა და უჩვეულო რაკურსები. ამ მასშტაბის რეტროსპექტული გამოფენა საქართველოში პირველად იმართება. მხარდამჭერი კულტურის სამინისტროა. გამოფენა დამთვალიერებელს 29 აგვისტოს ჩათვლით ელოდება. ეს არის ჩემი დის გამოფენა, რომელიც ცხოვრობდა სხვაგან, ყოველთვის სხვა ქვეყნებში და გარდაცვალების მერე ჩვენ შევძელით მისი ნახატების დაბრუნება სამშობლოში. ეს ყველაფერი კულტურის სამინისტროა, მათი ინიციატივით ჯერ წიგნი გამოიცა, მერე იყო დეკემბერში ამ წიგნის პრეზენტაცია. გამოფენაზე წარმოდგენილია 60-ზე მეტი ნამუშევარი, რომელიც ასახავს მისი შემოქმედების ფაქტურად ყველა პერიოდს. ფინეთში ის სურეალისტი მხატვრის მოწაფეცი იყო და მის სახელოსნოშიც მუშაობდა წლების განმავლობაში. და ზუსტად იქიდან დაიწყო მისი დაინტერესება ზუსტად სიურეალიზმით. ეთერში რეკლამის დროა, დაგველოდეთ. ქრონიკა დასრულებულია, ერთმანეთს შევხვდებით 17 საათზე, დროებით გემშვიდობებით.